ბატონო დავით, მაყურებელი თუ მსმენელი გვიკავშირდება და არ ვალოდინოთ. გამარჯობა, ობიექტივი გისმენთ. გამარჯობა. ისაუბრეთ ბატონო. მე მაინტერესებს ლაზური ენის ბედი აჭარაში. მაგალითად თურქეთის ტერიტორიაზე ლაზურენას ასწავლიან სკოლაში. გამოიცემა გაზეთი ლაზურენაზე. არის ლაზური ინსტიტუტი. ლაზი დეპუტატი თურქეთის პარლამენტში ლაზურენაზე გამოვიდა. მე მაინტერესებს როდი შეიცვლება ქართული საოკუპაციო პოლიტიკა. რას ბძანებთ ბატონო ჩემო? ეს ბატონო იური გვიძლია. თქვენ პირდაპირ მინდა გიცნო. Ну მე რას ნიშნავს საოკუპაციო პოლიტიკა? შენი მაყურებელი აყენებს საკითხს, ასე არ ფიქრობთ და უამრავი ლაზი მეგობრები მყავს და შეიძლება ითქვას რომ ბებია ჩემი ლაზი იყო. სარფში და ძალიან ხშირად ვარ სარფში და არც ერთი ლაზი არ ფიქრობს ისე როგორც ეს ჩვენი მაყურებელი ფიქრობს, კაცო ძმებია ისინი ჩვენი და არ გრძნობენ შეჭირვებულად და რაღაც სხვა მდგომარეობაში. ისინი არაფრით არ განსხვავდებიან პირიქით, მოფერება მათ უფრო მეტი აქვს ვიდრე სხვა ეთნოსის წარმომადგენლებს. ახლა არც ეს არ მჯერა რომ თურქეთში ლაზებისთვის არის სკოლები გახსნილი. რა თქმა უნდა, პარლამენტშიც იქნება და უამრავი თუ აჭარაში ერთი სოფელი არის ლაზიკის დარჩენილი, თურქეთში არის მთელი ლაზიკა და ტრაპიზონის იმპერია არის დარჩენილი თურქეთში და რამოდენიმე მილიონს აღემატება იქ ლაზების მოსახლეობა. და ეხლა გამოცოცხლდა იქ ქართული ენის სწავლებაც ეხლა შემოდის სკოლებში ფაკულტატურული სახით, კლასები ეხლა იხსნება მსურველთათვის, ლაზებისთვისაც, თორემ აქამდე რაც იყო ხო ვიცით ჩვენ ძალიან კარგად და მისასალმებელია რაც კეთდება თურქეთში ლაზებისთვის, ქართველებისთვის. ეს მისასალმებელია და მიხარია, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ლაზებს აქვს ისეთივე უფლებები და ზოგჯერ იმაზე მეტიც, რაც ქართულ ეთნოსს და ქართულ მოსახლეობას.